გასაიდუმლოებული სახელები, გვარები, ავიარეისები და რუსეთში ვიზიტის მიზნები. გადაცემის მესამე და ბოლო ნაწილში რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკურ საიდუმლოზე ირინა სარიშვილი ისაუბრებს. პარტია იმედის ლიდერი ბიძინა ივანიშვილისთვის დასასმელ 9 კითხვასაც გაგვიმხელს. სტუმრის წარდგენამდე ერთად გადავავლოთ თვალი რესპუბლიკელებისა და სარიშვილის მრავალწლიან დაპირისპირებას. რესპუბლიკელებს დაუდგება დრო, როცა სახელებით და გვარებით რეისების დასახელებით გახდება საჯარო დიდ რუსეთში მათი ვოიაჟების შინაარსი. ივანიშვილის მოკავშირე რესპუბლიკელებს განკითხვის ჟამი ირინა სარიშვილმა უწინასწარმეტყველა. პარტია იმედის ლიდერს შეკითხვები პოლიტიკაში მოსულ ბიზნესმენთანაც აქვს. 9 შეკითხვიდან ერთ-ერთი რესპუბლიკურ პარტიას ეხება. სარიშვილი ერთადერთი პოლიტიკოსი არაა, ვისაც რესპუბლიკელების მიმართ მსუბუქად რომ ვთქვათ, კრიტიკული დამოკიდებულება აქვს. პოლიტიკოსები და საზოგადოებისთვის ცნობადი სახეები უკანასკნელი ერთი თვის განმავლობაში ბიზნესმენს სწორედ პოლიტიკურ გემოვნებას, ანუ რესპუბლიკელებზე გაკეთებულ არჩევანს უწუნებდნენ. ალასანიესა და რესპუბლიკელებს სჭირდებათ ფული. ივანიშვილს კი პოლიტიკური სახეები, მაგრამ მაინც გაუგებარია ივანიშვილის გუნდი რას წარმოადგენს. რესპუბლიკელები იმით არიან ცნობილი, რომ მისმა დამფუძნებელმა პარტიის ჩამოყალიბებისთანავე ჩაუშვა და დააჭერინა ყველა. თავისი ძმის ჩათვლით და გამოძიებასთან ითანამშრომლა. მათ მხოლოდ ხელისუფლებაში მოსვლა აინტერესებდა სკამის სიყვარულს არცმალავენ. რესპუბლიკელებსა და ალასანიას ენები კი აქვთ ხუთიანი ლაპარაკით შესანიშნავი იციან, მაგრამ ხალხს აბაიბურებენ. მათგან მე მხოლოდ ღალატი დავინახე. რესპუბლიკელებს ივანიშვილის გუნდში დღემდე ფუნქცია არ აქვს, სწორედ იმის გამო, რომ ივანიშვილთან რესპუბლიკელები არიან მისდამი პატივისცემა და სიყვარული ნულამდე ჩამოვა. რესპუბლიკელებს 3%-იანი რეიტინგიც კი არ აქვს და უამრავ კითხვის ნიშანს ტოვებენ საზოგადოებაში. რესპუბლიკელების ოცნებაა, რომ იტივტივონ გაათხრიონ რამდენიმე კაცი პარლამენტში, ეგდონ იქ და მიიღონ დაფინანსება. საქართველო იქნება თუ არა, როგორ იქნება მოწყობილი, ამათ სულ არ აინტერესებთ. რესპუბლიკელებმა ქვეყანა დააქციეს ეროვნული მთავრობის მოსისხლე მტრებია, რომელთაც არავითარი რეიტინგი არ აქვთ. ივანიშვილთან დამეგობრებული რესპუბლიკური პარტია პრესაში კრიტიკასთან ერთად გაჩენილმა ბრალდებებმა რატომღაც არ გააღიზიანა. უსუფაშვილის გუნდი კომენტარს არც სარიშვილის განცხადებაზე აკეთებს. ადამიანს აქვს ხელშეუხებელი უფლება იყოს უსინდისო. ხელშეუხებელი უფლება ყველა ადამიანის იყოს მატყუარა და უსინდისო. არც სარიშვილისა და უსუფაშვილის გუნდების დაპირისპირებაა ახალი. თუ იმედის ლიდერი ახლა მათ ჯაშუშობაზე საუბრობს, წლების წინ სარიშვილს თინა ხიდაშელთან სხვა სახის პრეტენზიებიც ჰქონდა. ჩემთვის სასიამოვნო მოულოდნელობა, რომ თინა ხიდაშილს იმის უნარი აქვს, რომ შერცხვეს. ეს თავისთავად ძალიან კარგია და მისასალმებელია და იმდენად დეფიციტურია ეს გზნობა ამ ნაწილში ოპოზიციის განსაკუთრებით. საარქივო ბრალდებებისგან განსხვავებით, ირინა სარიშვილი ახლა კონკრეტული გვარების არსებობასა და რესპუბლიკელების რუსულ ვოიაჟებზე ალაპარაკდა. აფხაზეთის დამოუკიდებლობის იდეის გამო მათ ბრალს ხშირად არაეროვნულობაში ცდებდნენ. ურეიტინგო პარტიას სოროსელებსა და თავისუფლების ინსტიტუტის პირმშოს უწოდებდნენ. ოპოზიციამ სწორედ ამიტომ დაუწუნა ბიზნესმენ ივანიშვილს რესპუბლიკელებზე გაკეთებული არჩევანი, თუმცა შუშის სასახლეში მოხდეთ კმაყოფილებას თავად მოწონებულები ვერ მალავდნენ. მე მინდა საპასუხოდ მივესალმო ბატონ ბიძინა ივანიშვილს ამ ტრიბუნიდან. ირინა სარიშვილი კი რესპუბლიკელების მხილებას და მათი ჯაშუშობის ოფიციალურად აღიარებას ელოდება. პოლიტიკურ კვირას პარტია იმედის ლიდერი ირინა სარიშვილი უერთდება. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ქალბატონო ირინა, ეს დაპირისპირება დიდი ხნის წინ დაიწყო, ჩვენს მიერაც არაერთი რეპორტაჟი მომზადებულა, ვთქვათ, ორივე მხრიდან გაკეთებული მწვავე განცხადებების გამო. ამ შემთხვევაში ამ გასულ კვირას დაბეჭდილ ერთ-ერთ გაზეთში სტატიას გულისხმობ, რომლითაც დაიწყო ჩვენი რეპორტაჟი. რას გულისხმობთ, როდესაც ამბობდით, რომ სხვადასხვა ავიარეისები დადიოდნენ რუსეთში და ეს მალე გახდება ცნობილი? ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და ვიტოვებ იმედს, რომ
თქვენთან მე ხშირი სტუმარი ვარ იყავით, ეხლა კარგი ხანი აღარ ყოფილ ხარ. ხო, რაღაც პერიოდი არ ვიყავი და მე ვფიქრობ, რომ იმის და მიუხედავად, რომ მე აქტიური მოწინააღმდეგე ვარ ამ ხელისუფლების, თქვენ პრობლემა არ ქონიათ ჩემი მოწვევის, ამიტომ ეხლა ვიტოვებ იმედს, რომ ჩემი აქ მოწვევის მიზეზი, ჩემი დაპირისპირება რესპუბლიკელებთან არ ჩვენ არის. რესპუბლიკელებსაც ვთხოვეთ ქალბატონო ირინა ამ გადაცემაში მონაწილეობა, მაგრამ უარი განაცხადეთ. მე თვითონაც გითხარი თუ არის, იმიტომ რომ მე რესპუბლიკელებთან სადაო არაფერი არ მაქვს ამ შემთხვევაში და ამ სტუდიაში. ჩვენ ცალკე გვინდა და მათი ჩართვა თქვენ შემდეგ, თუმცა მათ უარი განაცხადეთ ჩაწერაზეც კი. მე მაშინ როცა ჩემთანაც იყო ამ შეთანხმებაზე საუბარი გითხარით, რომ მე უარს არ ვიტყვი თუ აქ დაждდება ნაციონალი დებატების მეორე მხარეს, მე მგონი თქვენ ტელევიზიას ისინი უარს არც ეტყვიან და ეგ მომავალში მაინც მოხერხდეს, იმიტომ რომ ტელევიზიებს ეუბნებიან უარს. ხო, იმიტომ რომ რესპუბლიკელებთან მე რაც მაქვს სადაო ამის ძირი სწორედ ის არის, რომ ისინი არაფრით, ჩემი ღმერთმენით არ განსხვავდებიან ნაციონალებისგან, იყვნენ წამყვან პოზიციებზე სწორედ ნაციონალების სიაში და მაშინ როცა მათ უბრალოდ რაღაცა ვერ გაიყვეს, ამის გამო მოხდა მათი დაპირისპირება, იმიტომ რომ გლდანის ეკლესიის დარბევიდან დაწყებული, კოდორის ხეობის ამბებით დამთავრებული, განათლების რეფორმით გაგრძელებული და ასე შემდეგ, რესპუბლიკელები ტაშს უკრავდნენ სწორედ სააკაშვილის რას გულისხმობთ იმ კონკრეტულ განცხადებაში? ვისთან დადიოდნენ ისინი რუსეთში? კი ბატონო, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ამ თემის გარდა კიდე ბევრი სხვა არის საინტერესო, მე ეს განცხადება პირველად არ გამიკეთებია რესპუბლიკელებთან დაკავშირებით, ისევე როგორც მე ვამბობ და ხვალაც ვიტყვი, ანუ მანამ სანამ ეს ხელისუფლება გვეყოლება, რომ ამ ხელისუფლებას აქვს თავისი კავშირები რუსეთთან, რომელიც არ გულისხმობს სახელმწიფოთა შორის ნორმალურ ურთიერთობას და გულისხმობს იმ გარიგებებს, რის შედეგებსაც ჩვენ დღეს ვხედავთ. ის რომ ცოლ-ქმარ ხიდაშელებს, ამ შემთხვევაში ივლიანე ხაინდრავას ასე თქვა შეჩერებული ფოტო ნამდვილად არაფერ შუაში არ არის, ხა მე არ მინდა ისინი ერთმანეთს. მაშინ ვინ არის შუაში? არა, მე ამ შემთხვევაში გეუბნებით ერთადერთ რამეს, რომ ის რომ ცოლ-ქმარ ხიდაშელებს, მე მათ ასე უწოდებ გასაგები მიზეზის გამო, ძალიან ბევრი ვოიაჟი ჰქონდათ რუსეთში, ამის შესახებ ჩემზე და თქვენზე კარგად მოიხსენება ბატონ მიხეილ სააკაშვილს და მის გუნდს. ამიტომ ეს შეკითხვა ჯობია მათ დაუსვათ და ის გაგცემთ ზუსტ პასუხებს. მე პირველად არ მისაუბრე, უბრალოდ შეიძლება თქვენ არ მიგიქცევიათ ყურადღება, რამდენიმე წელია ამ განცხადებას ვაკეთებ, უბრალოდ იქიდან გამომდინარე, როგორც ჩანს, რომ რესპუბლიკელები ეხლა გახდნენ ჩემთვის გაუგებარი მიზეზის გამო ივანიშვილის რჩეულები, როგორც ჩანს, რესპუბლიკელების თემა გახდა უფრო აქტუალური, თორემ პირველად არ გამიკეთებია მე ეს განცხადება და ამიტომ ნამდვილად არ მინდა, რომ დღევანდელი საუბარი წავიდეს ჩემსა და რესპუბლიკელებს შორის, მით უმეტეს მათი მონაწილეობის გარეშე დაპირისპირებაზე. ამის ხელახლა გახსენება ბიძინა ივანიშვილს ხომ არ უკავშირდება, იმიტომ რომ რესპუბლიკელები გახდნენ ივანიშვილის რჩეულები. ისიც რა მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ეს შეკითხვა მე დამისვეს და ამიტომ გავეცი ეს პასუხი უკვე მე რამდენად, მე მგონი ვფიქრობ, რომ თვითონ თქვენი მხრიდან და არა მარტო თქვენი მხრიდან რესპუბლიკელების თემის წამოწევა უკავშირდება ივანიშვილთან მათ კავშირს და არა ჩემი მხრიდან, იმიტომ რომ ვიმეორებ ბიძინა ივანიშვილის ხსენებაც არ იყო პოლიტიკაში, როდესაც მე ამ თემაზე უკვე ვსაუბრობდი. ანუ ივანიშვილს თქვენ ამით დაუწუნეთ არჩევანი ამ განცხადებით? რა თქმა უნდა დაუწუნე და საერთოდ ბიძინა ივანიშვილთან მე გარდა რესპუბლიკელების თემის კიდევ ძალიან ბევრი შეკითხვა მქონდა და თუ მოგვეცემა საშუალება რა იყო ეს ცხრა შეკითხვა? თქვენ აღნიშნეთ, რომ ზოგიერთზე უკვე გაგცეთ. კი, რაღაცებზე პასუხი გაცემულია, მათ შორის ჟურნალისტებთან დამოკიდებულებაზე, თუმცა რამდენად დამაკმაყოფილებელია ჩემთვის ეს პასუხი, ეს სხვა საქმეა. მე მინდა უბრალოდ თქვენის ნებართვით, რახან ამ თემებზეა საუბარი, სწორედ იმ ორმაგ სტანდარტებს შევეხო, რომელსაც აქტიურად იყენებს როგორც ხელისუფლება, ასევე მისივე დანიშნული ან მისი რიგებიდან გუშინ გამოსული ოპოზიცია, იგივე რესპუბლიკელები და სხვაებიც, რატომ მარტო რესპუბლიკელები, ხომ? ეხლა შევეხოთ ყველაზე ისეთ დღეს ყველაზე გახმაურებულ თემას, მაესტროში დატრიალებულ ამბებს, ხო? ეკაბერიძეზე იყო თქვენთან საუბარი, ვთქვათ ტელევიზიაში. მე არ მიყვარს საერთოდ ერთი ტელევიზიით მეორე ტელევიზიის ჟურნალისტზე საუბარი, მაგრამ სამწუხაროდ არ მეძლევა. ხო, და თან არ მეძლევა საშუალება მაესტროზე გამოსვლის არც იმ რეჟიმში, რომელშიც მუშაობდნენ და არც ამ რეჟიმში. ალბათ ერთხელ მქონდა, ანუ არ ვიცი ხა ეს მათი გადასაწყვეტია, მაგრამ ეკაბერიძე, რომელსაც მე ვიცნობ და რაღაც პერიოდი პირადი ურთიერთობაც მქონდა მას, მე ვერ ვიცანი ორჯერ.
აი მე ძალიან გამეხარდებოდა რომ თქვენი ტელევიზიით ორივე შემთხვევაზე მომესმინა კომენტარი. მე თქვენი ტელევიზიით და საერთოდ იმედითაც და უსწავლეთაც არა შევარდნაძე რა შუაშია შევარდნაძე ვიღას ახსოვს საერთოდ ახლა თქვენი ტელევიზიით მოვისმინე ეკაბერიძის მოქმედების როგორც ჟურნალისტის კომენტარი ბიძინა ივანიშვილთან ინტერვიუს დროს და აბსოლუტურად გეთანხმებით ჟურნალისტი ასე არ უნდა იქცეოდეს ვინც არ უნდა იყოს ინტერვიუერი ანუ მისი რესპონდენტი მაგრამ სულ ცოტა ხნით ადრე ბიძინა ივანიშვილამდე ეკაბერიძეს ყავდა სხვა რესპონდენტი ნინო ბურჯანაძე ნინო ბურჯანაძის მიმართ მე ხა არანაირი პოლიტიკური სიმპათიები არ მაქვს მე მგონი ეს მთელმა საქართველოს მიცის მაგრამ ამას რა მნიშვნელობა აქვს ორმაგი სტანდარტებით მუშაობა არ შეიძლება და შეფასება არ შეიძლება როგორც ეკაბერიძე იქცეოდა ნინო ბურჯანაძის მიმართ ის თავის თავს ისევე არ გავდა ანუ ეკაბერიძე რომელიც არ ამთავრებინებდა არც ერთ პასუხს swamda აგრესიულ შეკითხვებს მე თქვენ გეკითხებით ერთი ინტერვიუ გამახსენეთ რომელიმე მისი მხრიდან რომელიც ასეთი სახით წარმართულა ამიტომ ეკაბერიძესთან პრეტენზია არა მხოლოდ ივანიშვილის გამო მაქვს რომელთანაც ნუ მოკრუტუნე ჟურნალისტის შთაბეჭდილება დატოვა ეხა ყველაფერს რომ თავი დავანებოთ ნინო ბურჯანაძის გამოც მაქვს რა მნიშვნელობა აქვს მე ამ ორი პოლიტიკოსიდან თუ ორი ადამიანიდან ვინ მომწონს და ვინ არა ხომ რაც შეეხება ასევე ორმაგ სტანდარტებს ეხლა იცით რახან ჟურნალისტიკაზე ვსაუბრობთ ხო ეხლა ძალიან ხშირად გასაგებია რატომაც მაგრამ ორპოლუსად გაიყო ხო ეხლა პოლიტიკური სპექტრი გვინდა ჩვენ თუ არ გვინდა გაიყო ორპოლუსად ბიძინა ივანიშვილმა შექმნა მეორე მისი გამოჩენის დამსახურება ეხლა ვინ გამოიყენებს ამ გამოჩენას ეს სხვა საქმეა მაგრამ მე როგორც სააკაშვილის მოწინააღმდეგე ბუნებრივია თუ მესამე პოლუსის საშუალება არ მომეცემა და ამ საშუალებას სჭირდება ფინანსები და კიდე სხვა საშუალებები უნდა ვიყო ბიძინა ივანიშვილის მხარეზე მე ხა პირდაპირ გეტყვით ამ ადამიანს ვცემ უზარმაზარ პატივს როგორც ქველმოქმედს არ მიმაჩნია ის ყველაფერი სწორად რასაც თქვენი ტელევიზია და სხვა ტელევიზიები თვისმენ ამას პირდაპირ გეუბნებით რაც შეეხება როგორც პოლიტიკოს ჯერ ერთი ის როგორც პოლიტიკოსი ჩემთვის ჯერ ფორმირებული არ არის და მეორეც დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის ბიძინა ივანიშვილს უკვე დაშვებული აქვს უზარმაზარი შეცდომები სანამ ის ოფიციალურად მოვიდოდა პოლიტიკაში მისივე განცხადებებიდან გამომდინარე ანუ ბიძინა ივანიშვილმა სწორედ ამიტომ ჭირდება მას დახმარება ორივე შემთხვევაში თუ ჩვენ არის საზოგადოების ნაწილი რომელიც მიიჩნევს თქვა შალვა ნათელაშვილი და ასე შემდეგ რომელიც მიიჩნევს რომ ბიძინა ივანიშვილი სააკაშვილის დავალებით შემოვიდა პოლიტიკაში დავანებოთ ახლა კამაცთავი ეს 100-ია თუ არა არის მეორე ნაწილი რომელიც მიიჩნევს რომ ბიძინა ივანიშვილმა მართლა ან პატრიოტული მოსაზრებებით ან რაღაცა სხვა ძალების გამო მაგრამ ყოველ შემთხვევაში თვითონ მიიღო ეს გადაწყვეტილება მაგრამ რაც შეეხება შეცდომებს სანამ ბიძინა ივანიშვილი ოფიციალურად გამოაცხადებდა თავის სურვილს პოლიტიკაში შემოსვლის როგორც აღმოჩნდა სწორედ აი ამ განცხადებების შემდეგ მას მანამდეც ჰქონია პოლიტიკაში მონაწილეობა მიღებული და მისივე განცხადებებიდან გამომდინარე მე შემიძლია მისი ძალიან უხეში შეცდომები უკვე ვთქვა. ერთი ის რომ დააფინანსა ვარდების რევოლუცია, თვითონ თქვა ვაფინანსებდიო, ეს ერთი შეცდომა. მეორე ის რომ ის საგადასახადო კოდექსი, რომელიც დღეს მოქმედებს და რომელმაც დაანგრია ამ ქვეყნის ეკონომიკა, ჩემი რწმენით, ყოფილა ბიძინა ივანიშვილის შემოთავაზებული. მესამე შეცდომა ის რომ ვანო მერაბიშვილი როცა მოსახსნელად ყოლია მზად უკვე მიხეილ სააკაშვილს ბიძინა ივანიშვილის დაჟინებითი თხოვნით დაუტოვებიათ. არ მალავს ამიტომ ეხა მე როგორც ოპოზიციონერს მიმაჩნია ეს სამივე ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება უზარმაზარ შეცდომა და ამიტომ აღარ მიგვირს და შეცდომები მას შემდეგ დაუშვა რაც პოლიტიკაში მოვიდა წარსულზე რომ არაფერი ვთქვათ ვიდრე პოლიტიკაში მოვიდა რა თქმა უნდა ესე იგი მე იმიტომ ვამბობ რომ ეს შეცდომები მას უკვე დაშვებულია და დაშვებული აქვს სამწუხაროდ ამ ხელისუფლების სასარგებლოდ ეს ჩემი აზრია და არ ამგონია რომ მარტო მე მქონდეს ეს აზრი ამიტომ ბიძინა ივანიშვილს რომელსაც აქვს უზარმაზარი კეთილი ასე ვთქვათ დანატოვარი ამ ქვეყანაში მე ახლა მართალი გითხრათ ნაკლებად მაინტერესებს ვის აფინანსებდა ის და ვის არა სხვა საქმეა რომ ალბათ მას უფრო დარგები უნდა დაეფინანსებინა და არა კონკრეტული ადამიანები მაგრამ სხვის ჯიბეში მე არასდროს არ ჩამიხედია და სხვა ვის როგორ ეხმარება არც ეს არ არის ჩემი საქმე თქვენ თუ აპირებთ შეხვედრას ქალბატონერი ნამასთან შეიძლება დავასრულებ ამას და რა თქმა უნდა აქამდეც მივალთ მაგრამ აი ამ შეცდომებიდან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ ბიძინა ივანიშვილს
აუცილებლად სჭირდება დახმარება სწორედ იმიტომ, რომ ვისაც გვინდა რომ ეს ხელისუფლება ისე წავიდეს, რომ მარტო სახელებით და გვარებით კი არა, პრინციპებითაც წავიდეს, ანუ ის დახმარება სჭირდება ამ შემთხვევაში. სჭირდება იმ ადამიანების დახმარება, რომლებიც ამ შეცდომებზე მას მიუთითებენ და არა ისეთი მაამებლობა, რომელიც ერთადერთი მხოლოდ და მხოლოდ მისი ჯიბიდან უფრო მეტი ფულის ამოღებას ემსახურება. ამიტომ ალასანიას და რესპუბლიკელებს ამ შემთხვევაში მე მკაცრად გავმიჯნავ ერთმანეთისგან, ჯერ ესეთი ვიცი, რომ მათ მაინდა-მაინც დიდი სიმპათიები ერთმანეთის მიმართ არა. რაც შეეხება ალასანიას, მას აქვს თავისი პარტია, მაგრამ ეს პარტია ჭრდილშია გასაგები მიზეზების გამო, ამიტომ ალასანია ხელისუფლებაში მოსვლის პირობებშიც კი, თუნდაც ის პრეზიდენტი გახდეს, ის ნომინალური პრეზიდენტი იქნება, თუ მას ისეთი დასაყრდენი ეყოლება, რომელსაც დღესდღეობით ჩვენ ვხედავთ ბიძინა ივანიშვილის, სავარაუდო გუნდში, იმიტომ რომ იქ ჯერჯერობით რესპუბლიკელების გარდა სხვა არავინ, ანუ გადაწყვეტილი პარტნიორი არ სახელდება. მე თვალს დავხუჭავ, ხა მე ვიცი მოსახლეობის განწყობა, მე ლაპარაკობ იმ მოსახლეობის იმ ნაწილის განწყობაზე, რომელიც მომხრეა, რომ ეს ხელისუფლება წავიდეთ, რბილად რომ ვთქვათ. მე ვიცი ამ ადამიანების განწყობა, არ უყვართ მათ რესპუბლიკელები. შესაძლებელია ზოგიერთ მათგანს სხვაც არ უყვართ, მაგრამ პირადად ჩემთვისაც ვთქვამ სამ ხალხს, რომ ჯანდაბას, აი ბუდიში ამ ჟარგონისთვის, მაგრამ აი ხალხში რა საუბარიც არის, იყოს იქ ვინც გინდა ის იყოს, თავარია რომ ეს ერთადერთი ადამიანი, ვისაც შეუძლია სააკაშვილი დაამარცხოს. მე მზად ვარ იმის გამო, რომ ეს ხალხი ასე ფიქრობს, დაუშვათ, მზად ვარ, თვალები დავხუჭო იმაზე, რომ მის გუნდში რესპუბლიკელები არიან, ძალიან ბევრ რამეზე დავხუჭო თვალები, მაგრამ ამ ყველაფერზე თვალს ხუჭავს მოსახლეობის ნაწილი ერთადერთი მიზეზით, რომ აღარ იყოს ხელისუფლებაში სააკაშვილი. მე ეხლა ვლაპარაკობ იმ პოზიციას, რასაც მე გამოვხატავ და სხვები. და თუ ამ შემთხვევაში ჩვენ ის საშიშროებაც კი გვემუქრება, რომ შესაძლებელია გარიგება შედგეს სააკაშვილის ხელისუფლებასთან, სწორედ სააკაშვილის პოსტზე, რომელიმე პოსტზე დატოვების. ეს თქვენი ვერსია იყო გაზეთში წავიკითხეთ პარლამენტის თავმჯდომარედ. მაშინ საერთოდ აზრს კარგავს ყველაფერი და მაშინ მე მიჩნდება ესეთი შეკითხვა, რესპუბლიკელები, იგივე რესპუბლიკელები, რომლებიც იგივე იდეოლოგიის არიან, რის გამოც მე არ მინდა სააკაშვილი ამ ხელისუფლებაში არა ცხვირის მოხოცვის და არა ხავსტუხის ჭამის გამო, არამედ ამ იდეოლოგიის გამო, თორე ხა ის მანერები მისი ოჯახის წევრების პრობლემაა, ჩემი არა. ქალბატონო ირინა, სააკაშვილი და ივანიშვილი უცხოურმა პრესამაც შეადარა ერთმანეთს ამ კვირაში. მე ეკონომისტის ციტატას წავიკითხავ ახლა და შემდეგ შეგვიძლია ისევ გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი. ფილოსოფიაში გადავარნილი ბიზნესმენით მაესტროსთან ერთად დასავლური პრესაც ინტერესდება. ბრიტანული ეკონომისტი ბიძინა ივანიშვილს პლუტოკრატს უწოდებს, რაც მმართველობის იმგვარ ფორმას ნიშნავს, როდესაც გადაწყვეტილებები არა ხალხის, არამედ დიდი სიმდიდრის მქონე გავლენიანი პირების მიერ მიიღება. გამოცემა პირველად აქვეყნებს პრეზიდენტის დამოკიდებულებას ბიზნესმენის პოლიტიკაში გამოჩენასთან დაკავშირებითაც. ივანიშვილის გამოჩენა კარგია, ის ხელს ფორმის შენარჩუნებაში გვიწყობს, მიიჩნევს სააკაშვილი. ეკონომისტში სააკაშვილისა და ივანიშვილის რეიტინგებიცაა მოყვანილი. სტატიის მიხედვით ბიზნესმენის პოპულარობის რეიტინგი მხოლოდ 17%-ში ადგენს, მაშინ როცა სააკაშვილის პარტიის რეიტინგი 42%-ს უტოლდება. სტატიის ავტორი ამბობს, რომ ივანიშვილის მოსაზრებები ბუნდოვანია. ბრიტანული ეკონომისტი ასევე სვამს კითხვას, რისთვის იბრძვის პლუტოკრატი, უბრალოდ ძალაუფლებისთვის თუ ამ ნაბიჯის გადადგმა ოჯახმა გადააწყვეტინა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ქალბატონო? იცით რა არის, სანამ ამაზე პასუხს გავცემდე, უბრალოდ შემიწყდა ეხლა აზრი, მე ეს ირონიაზე ვსაუბრობდი, მე ეხლა ვნახე ბიძინა ივანიშვილის კარიკატურული გამოსახულებები თქვენი ტელევიზიით. ვერ მოვიწონებ ამას ნამდვილად. ეს იყო თემები, რომლებიც გავაცოცხლეთ მისი საუბრიდან. გასაგებია კი, მაგრამ იცით რა არის, თუ ასე ვართ, მაშინ ასე ვიყოთ მეორე მხარეს მიმართ. ეხლა მე როგორ დამარწმუნებთ თქვენ, რომ ივანიშვილი თუნდაც თავისი მოსაზრებებით ფილოსოფიაზე მოგეწონათ, როდესაც ფილოსოფიაზე საუბრობდა ადამიანი, შეიძლება დავასრულებ რა. როგორ მოგეწონათ, მე როგორ უნდა დავიჯერო ის, რომ ივანიშვილი, რომელიც ფილოსოფიაზე საუბრობს და გეტყვით მე მომეწონა თუ არა, იწვევს ირონიას და სააკაშვილი, რომელიც ძალიან ბევრ სისულელეს ამბობს უკაცრავად, ხა პრეზიდენტზე ვლაპარაკობ, მაგრამ ასეა, არ იწვევს ირონიას, არა. ხო და ამიტომ ესე თუ თქვენ თვლით, რომ სააკაშვილის პირდაპირ ეთერი ტოლფასია კარიკატურის, მაშინ გეთანხმებით კი, მაგრამ კარიკატურის არა, მე ვგულისხმობ თუ ის რამეს ამბობს, ყველაფერს ისმის მაყურებელი ისევე როგორც მისმინა ბიძინა ივანიშვილის. მე მივხვდით, მე მგონი რაც გითხარით, თუ ვართ ირონიულები, ვიყოთ უფრო დაგიჯერებთ მაშინ მაყურებელი. არა, ირონიულები მართლა არ ვართ, ჩვენმა ჟურნალისტმა, რომელმაც ეს რეპორტაჟი გააკეთა, ძალიან დიდი ბოდიში ვიტყვით, თუ შეიძლება. არა, რატომ მე არ დაგამთავრებინებ, მას წელი მე
ვარ ერთი წამით ის საუბრობდა მშობიარობაზე ბავშვის აღზრდას კი რა თქმა უნდა მყავს და კაცი ყავთ კიდე ვინმე ოჯახში ხო ანუ თქვენ წარმოგიდგენიათ რომელიმე კაცი კარიკატურით აჩვენონ კაბაში გაბერილი მუცლით არა მაშინ თქვენ მეუღლეს მოუყევით ეს ესე მესიამოვნება თუ არა გაბერილი მუცლით მე ვამბობ არა პოლიტიკოსი არ არის და როდესაც რომ მივიდეს დარწმუნებული რომ მშობიარობაზე არ ელაპარაკებს არა იცით რა არის ახლა მე გაგახსენებ ამაზე არ გედავებით უბრალოდ ეს არის ჟურნალისტური ხერხი და ამაზე მგონი არ დასაგებია უბრალოდ მე თქვენ გთხოვთ რომ გამოიყენოთ იგივე ჟურნალისტური ხერხი სხვებზეც იმ ადამიანებზეც ვინც დღეს ხელისუფლების თუმცა კარიკატურები გინახავთ თქვენ სხვისიც რა თქმა უნდა ჩემიც მინახავს აქ ამაზე კი არ არის საუბარი არის რაღაც ზღვარიც უნდა არსებობდეს ალბათ და მე ივანიშვილის დამცველი ნამდვილად არა ვარ მაგრამ არც სააკაშვილი თუ არ არის კარიკატურის ობიექტი აბა ვინ არის ამ ქვეყანაში მაშინ კარიკატურის ბევრი ობიექტია კარიკატურის და უამრავი კარიკატურა ნამდვილად გეთანხმებით მისი გამოსვლები ხშირად რომ გადავცეთ პირდაპირ ეთერში მონტაჟის გარეშე ნამდვილად არ დაჭირდება კარიკატურა ნამდვილად არ ჭირდება მაშინ კარიკატურა რაც შეეხება ახლა ივანიშვილის ფილოსოფიურ გამოსვლას მე არა ვარ ესეთი ფილოსოფოსი ეს ერთი ეს ინტერვიუ შორს იყო პოლიტიკისგან ამას მე არც ვმალავ და არც ბიძინა ივანიშვილს თუ შევხვდი თუ იქნა ესეთი შეხვედრა და მე ამ შეხვედრას მე თვითონ ვითხოვ იმიტომ რომ მინდა მისთვის კი არა მინდა რომ ამ საქმიდან რაღაც კარგი გამოვიდეს მირჩევნია რომ მე ველაპარაკო ივანიშვილს და არა ასე ტელევიზიების საშუალებით არამედ პირადად მას არ ვიცი ეს გამოვა თუ არა მისგან მეტი არაფერი არ მინდა განსხვავებით მისი გარემოცვისგან უბრალოდ მე მართლა ვარ დაინტერესებული რომ ეს ხელისუფლება ძირფესვიანად შეიცვალოს რა თქმა უნდა ხა მამარდაშვილის ქვეყანაში საერთოდ არათუ ივანიშვილის პროფესიონალი ფილოსოფოსის გამოსვლაც არ გამაკვირვებს მე ნამდვილად მე არა ვარ იმ საკითხებში კომპეტენტური რა თემაზეც მას ჰქონდა საუბარი მაგრამ ერთი რამ ფაქტია რომ ნამდვილად არაფერ შუაში არ იყო ეკაბერიძესთან ინტერვიუ ფილოსოფიასთან ნამდვილად ისევე როგორც იმ პრესკონფერენციაზეც არც ერთ შეკითხვას კონკრეტული პასუხი არ გაცემია გარდა თქვენი ტელევიზიის სხვა შორის ძალიან ისეთი შეკითხვას ბეღურებზე და პინგვინებზე ერთადერთი კონკრეტული შეკითხვა მაშინ მოვისმინე სწორედ ამაზე ამიტომ მე ძალიან ობიექტური ვარ ჩემი აზრით მე შეიძლება რაღაცეებში ვწდები მაგრამ ის რაც შეიძლება იყოს თქვათ მოსაწონი ან დასაძრახი ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს ამას სააკაშვილი გააკეთებს თუ ივანიშვილი ხა რაც შეეხება ეროსი კიწმარიშვილის თემა ხა ისევ ორმაგ სტანდარტებს რომ დაუბრუნდეთ. იმიტომ რომ რესპუბლიკელებს გარდა მოგვიწია ყველაფერს შევხებოდით რაზეც არა არც იყო საჭირო ეს ყველაფერი რესპუბლიკელებსაც ეხება და ნაციონალებსაც იცით ხა ეკაკვესიტაძეს არ უნდა დამსგავსებოდა არც ეკაბერიძე და არც არავინ არ უნდა დაემსგავსოს იცით რატო გეუბნებით რომ ეხა ეროსი კიწმარიშვილი იყო საგინებელი სანამ ის გახდა იყო უქრუაშვილის პარტიის წევრი ეხლა როცა გადაბობღდა მაესტროზე და მაესტრო ალბათ შეიძლება ვიხილოთ უკვე მაესტრო ორად მე ადრე იმედზე გავაკეთე ეს განცხადება ჯერმაშინ პატარკაციშვილი იყო ცოცხალი რომ რუსთავი ორის მერე ვიხილავთ იმედი ორს თქო ახლა შეიძლება მაესტრო ორი გქონდეს ხო ეროსი კიწმარიშვილი რომ არასოდეს თეთრ საქმეს არ აკეთებდა და შავ საქმეს აკეთებდა ეს ყველასთვის ნათელი უნდა ყოფილიყო ან ორივე შემთხვევაში კარგი უნდა გონებოდა ხო რანაირად შეიძლება სანამ ის ოქრუაშვილთან იყო ცუდი ბიჭი იყო პირველი არხისთვის და კიდე სხვა არხებისთვის და ახლა რახან მაესტროზე გადაბობღდა ღობეზე და ებრძვის მამუკა ღლონს რომელთანაც მე ასევე არაფერი არ მაქვს პოზიცია არ მომისმენია ვთქვათ მის გამართლებასთან დაკავშირებით უბრალოდ კონტრაქტზე საუბრობდნენ აი როგორც ეხა პატრულს აძლევდა მითითებებს აი ესე მე დღეს უსმინე ეკაკვესეტაძის გადაცემას გაოგნებული დავჭი გააფთრებული იცავდა თქვენი შეფასება რომ გითხრათ პოლიტიკური პროცესები მიმდინარეობს თუ არა მაესტროში ძალიან მოკლედ რომ გითხრათ ამასთან დაკავშირებით თუ ეს არის უბრალოდ მედიის შიგნით მიმდინარე ფინანსური პრობლემები ვიცი და ერთი მეორეს ხელს არ უშლის ის რომ ეხა ეროსი კიწმარიშვილი ფულის გულისთვის ყველაფერზე წამსვლელია და ვთქვათ ის ვერსიაც რომ დაუშვათ რომ მამუკა ღლონტისგან უნდა ეყიდა ივანიშვილს ტელევიზია და ეს არ დააცალა ვთქვათ ეროსი კიწმარიშვილმა ეს არ ნიშნავს იმას რომ ეს პოლიტიკური პროცესი არ არის იმიტომ რომ მას შემდეგ რაც ეროსი კიწმარიშვილმა თუნდაც თავისი
ფულის ინტერესების გამო გადაიარა ეს ღობე და პატრულს მითითებები მისცა და ამის მიხედვით შეიცვალა მაესტროში სიტუაცია, ეს უკვე პოლიტიკური პროცესია. აბა სააკაშვილს აინტერესებს, კიცმარიშვილი ფულს მიიღებს თუ არა, სააკაშვილს აინტერესებს, რომ ფულზე გამწარებული კიცმარიშვილი ყველაფერზე წამსვლელია და ამიტომ მიდის ყველაფერზე. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო. როგორც ყოველთვის დღესაც საინტერესო რესპონდენტი იყავით. პოლიტიკური კვირა დღეს ირინა სარიშვილთან ერთად ასრულებს მუშაობას. 11